კოუჩინგი მამაკაცია, ფსიქოლოგია კი ქალი. ასეთი მეტაფორა გამიჩნდა თავში და არ შემეძლო თქვენთვის არ გამეზიარებინა. რაც ნიშნავს განგიმარტავთ. ის რაც არის მამაკაცური, ანუ იანური საწყისის, ხო? ის არის გამოვლენილი. ანუ ის ჩანს, ის ქმედება, ის კონკრეტული ხელმოსაკიდი შედეგია. ხოლო რაც არის ქალური, ის შიგნით მიმდინარეობს. Ну, თუნდაც ის უბრალო მაგალითი, ალბათ ხსმენიათ მეც მithkwams და რა თქმა უნდა სხვა სპიკერებსაც რომ ციხეები მამაკაცებით არის სავსე, ფსიქიატრიულები კი ქალებით. რატომ? იმიტომ რომ მამაკაცს როდესაც აქვს შიგნით ემოციათა დუღილი, ის რაღაცა საშავებს. ხოლო ქალს როდესაც აქვს შიგნით ემოციათა დუღილი, ნეგატივი და დაუკმაყოფილებლობა, ის როგორც წესი თავის თავს აშავებს, ან თავისი თუშავდება მის ფსიქიკას და მის ჯანმრთელობას. კარგი, ამას ცოტა სევდიან გადახვევა გამომივიდა, სევდიანი, დავანებოთ თავი და მამაკაცური არის ლოგიკა, ხო? მისი საპირწონე, ქალური არის ინტუიცია. მამაკაცური არის დაგეგმარება და მიღწევა მიზნის. ქალური არის მონდომება, სურვილის გაჟღერება და ამის მიღება ფაქტობრივად ძალისხმევის გარეშე. ვიცი ახლა ბევრი თქვენთაგან იტყვის რომ არა, ქალებიც შრომობთ, მიზნებს ვისახავთ, ვახწევთ. კი, რა თქმა უნდა. და მამაკაცსაც შეუძლია და მამაკაცის ცხოვრებაშიც ხდება ისე რომ რაღაცა მოინდომა და მიიღო, სამყარო დაეხმარა ამას. ამას გამართლებას ვეძახით, ხო? ან იღბლიანობას ვეძახით. რა თქმა უნდა, ქალშიც მამაკაცშიც ორივე სქესი არის წარმოდგენილი, უბრალოდ მამაკაცში კაცური მეტია, ქალში ქალური, ნუ ამაზე ახლა არ ვისაუბრებთ. რატომ არის კოუჩინგი მამაკაცი და რატომ არის ფსიქოლოგია ქალი, საიდან გამიჩნდა ეს მეტაფორა? კოუჩინგი არის ყოველთვის აი ხელჩასაჭიდი შედეგი. სესიის შედეგად რა გინდათ რომ მიიღოთ? ჩვენი კონკრეტული ერთი სესიის შედეგად, ეს კლასიკური კითხვაა კოუჩინგი და კოუჩინგში და კოუჩინგური სესია მის გარეშე არ არსებობს. რა გსურთ რომ ჩვენი თანამშრომლობის შედეგად 10 სესიის თუ 5 სესიის შედეგად მიიღოთ კონკრეტული მაჩვენებლებით კონკრეტული ხელჩასაჭიდი, ხო? და კოუჩინგში ყოველთვის მუშაობთ მიზნებზე. ადამიანი ასახელებს მიზანს და მე ხდება ამ მიზნის დაგეგმარება, ამ მიზნისკენ სავალი გზების აღმოჩენა, ნაბიჯების გადადგმა, უშუალო საქმეების კეთებით, რა თქმა უნდა, თუ კიდე რადგანს ადამიანი ნაბიჯებს დაბრკოლებების დამუშავება და ერთი სიტყვით, კოუჩინგი არის მიზანი, ქმედება და კონკრეტული საქმე, კონკრეტული რეზულტატი. რაც შეეხება ფსიქოლოგიას, ფსიქოლოგია ადამიანი მოდის და ამბობს, რომ ну ай ეს მაწუხებს, ეს მткиვა, ეს ვერ დამილაგებია ცხოვრებაში. და უყურეთ რას ვაკეთებთ? ვატარებთ ფსიქოლოგიურ ტექნიკას. და ადამიანს არაფრის კეთება აღარ უწევს. აი ის თემა თავისით ლაგდება. ქონდა რაღაც მაგალითად გაღიზიანების ემოციები, ხო? მურჩა მოიხსნა, რამდენჯერ გამიკეთე, რამდენჯერ ერთი ტექნიკა აკეთებს ამას, შემოძვირფასებო პოლარობების შერწყმა, რომელსაც ტრანსფორმაციულ კოუჩინგში გასწავლით. ესე იგი, მაგალითი, მუშაობდი ახალგაზრდა ქალთან, რომელიც იყო ესე იგი, როგორ თქვა, დიპლომისტი დავარქვა თუ აი რომ სტატუსებს რომ აგროვებს, სერტიფიკატებს, დიპლომებს, რაღაცა რომ აი მე ვარ, აი პროფესორი ვარ, აი კოუჩი ვარ, აი ესეთი სტატუსი, ესეთი დონე მაქვს და თუ ეს სტატუსი და დონე არ მაქვს, ანუ უყურეთ ცოდნას, თავის ცოდნას ვერ ამჟღავნებ და სანამ რაღაცა მილიონი სტატუსი და მილიონი ამის დამადასტურებელი საბუთი არ მიიღო. და შესაბამისად მასთან ვიმუშავეთ და ეხლა კი დავამთავრეო ეს კურსები, მეუბნება, მაგრამ არ ვიციო, სერტიფიკატის აღება, მეზარება არ ვიცხელებ თავს ამის გამო. მეორე მაგალითი იყო ასეთი, რომ ახალგაზრდა მამაკაცი, შუახნის მამაკაცი ასე ვთქვათ, რომელსაც ძალიან აღიზიანებდა ბლოგერები, რომლებიც
თვითონ აი რაღაცა ერთი რაღაცა ისწავლეს, გაიგეს სადღაც ყური მოკრეს და ახლა დგანან და სხვებს ასწავლიან, ხო? და აი ისე მაღიზიანებენო, თან თვითონ არის პოეტი, მსახიობი, შესანიშნავად მღერის, ორატორული ნიჭი, ასევე ორატორობისა და სიტყვიერების მეტყველების მასწავლებელია, ვოკალის მასწავლებელია და ვერ აკეთებდა ამ თავისი ცოდნის მონეტიზაციას, სანამ არ დავამუშავეთ ეს, იმიტომ რომ ეშინოდა რომ მეც აი იმათ ვგავარო. თქვენ წარმოიდგინეთ. და ასეთი ახლა ეს ერთი ტექნიკა და კონკრეტული მისი შედეგები მოვიყვანე, ასეთი უამრავი ტექნიკა. და რა ხდება, იცით, ფსიქოლოგიური ტექნიკით რომ დაამუშავე, მორჩა დაალაგდა, აი შინაგანი ხო დაგილაგდა. და გარეთ შენი ძალისხმევის გარეშე ის თემა ლაგდება, თქვენ წარმოიდგინეთ. და ამისი არაერთი მაგალითია. განსაკუთრებით ამხრივ მუშაობს მეტაფორული ბარათები. ესე იგი, რაღაც თემა გაწუხებს, რაღაც მიზანი გაქვს, მაგრამ მისკენ ვერ მოძრაობ, რაღაცა დაბრკოლება გაქვს, ცუდი ურთიერთობები გაქვს ვიღაცასთან, რაღაც გინდა და ვერ მიგიღია წლობით. მეტაფორული ბარათებით ამუშავებ 3-5 სესია და დაამუშავე და დაივიწყე. და რაღაც პერიოდი, ხა მეორე დღესვე და იმ წუთასვე თქო არ ვიტყვი, მაგრამ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ის რაღაცა დაგილაგდა, მოგეცა, ძალიან იოლად მიაღწია ისე რომ ძალისხმევაც არ გაგიღია ფაქტობრივად და გაიხსენებ რომ აა მე ხო ეს მეტაფორული ბარათებით დავამუშავე. შესანიშნავი ფსიქოლოგიური ინსტრუმენტია მეტაფორული ბარათები და ჩვენთან თქვენ შეგიძლიათ არა უბრალოდ მიიღოთ ეს მომსახურება, ანუ გაიაროთ სესია და ჩაგიტარდეთ კონსულტაცია მაპბარათებით ონლაინ, არამედ თავად შეგიძლიათ გახდეთ მაპ კონსულტანტი და მაპ ოსტატი. ძალიან კარგად მუშაობს სამხრივ, აი ესე თავისით რომ რაღაც ვიმუშავეთ ფსიქოლოგიური ტექნიკით, დალაგდა და მე ცხოვრებაში სისტემა გამოსწორდა. არფითი. საოცარი ტექნიკა არფითი, სასწაულმოქმედი ტექნიკა, არ დავიღლები ამის გამეორებით და უდიდესი მადლიერების გამოხატვით ამ ტექნიკის გამომგონებლის მიმართ, საიმონ როუზი, ავსტრალიელი მეცნიერი, იცით თქვენ. და ასევე ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკები. ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკები არფითით შეგიძლიათ ჩვენთან შეისწავლოთ და გახდეთ არფითი თერაპევტი. თუ არ გინდათ სწავლა და გნებავთ უბრალოდ რომ ჩაგიტარდეთ, გამოსცადოთ თქვენი ტკივილი, თქვენი წარუმატებლობა, თქვენი რაღაცა ბლოკი დაამუშაოთ, მობრძანდით, ნებისმიერ თემაზე შეიძლება არფითის ჩატარებაც. და ასევე ძალიან შესანიშნავად მუშაობს ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკებიც. ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერების კურსი გვაქვს ჩვენ და იქაც აი სხვადასხვა ქალური ტექნიკები სასურველის მოსაზიდად და ნუ იქ ქალისა და მამაკაცის ურთიერთობებზე არის ძირითადად აქცენტი. ქალის შინაგან ჰარმონიაზე და ურთიერთობებში ჰარმონიაზე. ჩემო ძირფასებო, ახლა, აი უახლოეს პერიოდში მიდის რეგისტრაცია მეტაფორული ბარათების კურსზეც, ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების კურსზეც, არფითის კურსზეც. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერზე დარეგისტრირდეთ. განსაკუთრებით თუ კი მოხდა ისე რომ შვებულება გაქვთ, მოხდა ისე რომ სამსახურის გარეშე ხართ, მოხდა ისე რომ თავისუფალი დრო გაქვთ, გამოიყენეთ ეს თავისუფალი დრო. მიუხედავად იმისა, აპირებთ თუ არაპირებთ ამ პროფესიების ათვისებას და ამ პროფესიებით მერე მოღვაწეობას, ხომ? კურსი, სასწავლო კურსის გავლა, ეს არ არის უბრალოდ სწავლა. ეს არის საკუთარ თავზე უდიდესი მუშაობა. ფაქტობრივად იმ ფასად, რაც დაგიჯდებოდათ პირადი სესიები, იგივე რაოდენობით, ხო? თქვენ პირად სესიებსაც იღებთ და პროფესიასაც იღებთ და მერე შეძლებთ სხვებსაც დაეხმაროთ, საკუთარ თავსაც დაეხმაროთ, პლუს გაქვთ თანამოაზროვნეთა ჯგუფი, პროფესიონალთა ჯგუფი, რომელთან ერთად ისწავლით, რომელსაც ყოველთვის შეგიძლია მიმართო
და უფასოდ ის ჩაგიტარებს, შენ ჩაუტარებ. და ესეთი მუდმივი მხარდაჭერა, აი ამ ადამიანების, თქვენთან ერთად ვინც ისწავლის, იმათი სახით შეგიძლიათ მიიღოთ. თუ სამივე კურსზე ერთად დარეგისტრირდებით, მე მაგალითად გირჩევთ, რომ მეტაფორული ბარათებისა და ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების კურსი ერთად აიღოთ. მეტაფორულ ბარათებში საკმარისი დატვირთვა არის, სადღაც კვირაში 6-დან 8 საათამდე დაგჭირდებათ, რომ ამ ეს კურსი აითვისოთ. მართლა ჩემო, რა არის კვირაში 8 საათი? ეს არის დღეში საათსა და 10 წუთზე ნაკლები, ხო? და პარალელურად აიღოთ ქალთა ენერგეტიკებულების კურსი. ის კიდევ სულ სხვა ინსტრუმენტია, სულ სხვა მოცემულობა. ისიც აითვისოთ, ის ცოდნა, ის ტექნიკები მიიღოთ და ქალთა ენერგეტიკულებში არ არის ასეთი დატვირთვა და ნუ მაქსიმუმ 3 საათი დაგჭირდეთ კვირაში. შეგიძლიათ, მე გირჩევთ, რომ ჯერ ეს ორი გაიაროთ, გაიაზროთ, დამუშავდეთ და ეს ჩაშენდეს თქვენში და მე რომ მორჩებით გაიაროთ არფითი. თუმცა თუ ახლა დარეგისტრირდებით არფითის მე-13 ნაკადზე, ხო? ახლა მე-12 ნაკადზე მიდის რეგისტრაცია, მაგრამ ყველაფერს ერთად არ გირჩევთ. თუმთლად ესე საქმის გარეშე ხარ დარჩენილი, მაშინ კი მოახერხებ, მაგრამ თუ მუშაობ კიდეც, ოჯახს უვლის სხვა საქმეები ასე შემდეგ, მაშინ უმჯობესი იქნება რომ არფითი მერე გაიარო. და გამოიყენეს საფხული საკუთარი თავის გაძლიერებისთვის, განთავისუფლებისთვის, უფრო მაღალ დონეზე ასვლისთვის. და ეს არ არის რაღაცა, აი, დავიმუშავე და უფრო კარგად გრძნობ თავს. არა, ცხოვრების ყველა სფეროში, განსაკუთრებით რა თქმა უნდა იმ სფეროებში, რასაც ამუშავებ და იმ საკითხებში, მაგრამ ზოგადად ცხოვრების ყველა სფეროში ადიხარ მაღლა, მაღლა და მაღლა. შემოგვიერთდით, არინანებთ. უამრავი მადლიერება მომდის ყოველდღიურად. მადლობა.